F-35 რადარებისთვის უხილავი გამანადგურებელია, რომელიც დაახლოებით $100 მილიონი. ამ საფასურში თვითმფრინავის ძრავის ფასი არ შედის. F-35-ების მშენებლობის დაწყებიდან დღემდე მათი ჯამური ღირებულება $350 მილიარდ აღემატება. ამ თახას კიდევ უფრო სადაოს ხდის პილოტის ჩაფხუტი. ერთი ძალის ღირებულება $400,000. ის თვითმფრინავის შეიარაღების სისტემის განუყოფელი ნაწილია. მაიორი უილ ანდრია და ამერიკის საჰაერო ძალების F-35-ის პილოტების გუნდის მეთაურია. This helmet, it has all of our weapons employment information. ამ ჩაფხუტში თავმოყრილია იარაღის გამოყენების ყველა დეტალი. არ აქვს მნიშვნელობა საით იყურებით, ამ დეტალების დანახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ. ყველაფერი, რასაც თვითმფრინავის სენსორებით გზნობს, ამ ჩაფხუტშია თავმოყრილი. აი ამ ნაწილში ჩაფხუტის მთავარი კომპიუტერი მდებარეობს. აქ ხდება ინფორმაციის დამუშავება და აქ წყვეტს ჩაფხუტი, რა ინფორმაცია დამანახოს. ეს გამჭვირვალე ზარადია, ანუ ეკრანი, რომელზეც ინფორმაციის პროექცია ხდება. ჩაფხუტი შეიცავს ძვირადღირებულ კამერებს, რომლებიც პილოტს როგორც პილოტის კაბინაში, ასევე თვითმფრინავის გარეთ დანახვის საშუალებას აძლევს. მას ასევე აქვს ღამის ხედვის მოწყობილობაც. დენ გაზიერი ორგანიზაციიდან მთავრობის ზედამხედველობის პროექტი ამბობს, რომ ეს ჩაფხუტი იმის მაგალითია, თუ როგორ ცდილობს მთავრობა ერთ ტექნოლოგიაში ბევრი ასპექტი გააერთიანოს. ამ ტექნოლოგიების გაერთიანების სურვილი საბოლოო ჯამში ფასს ზრდის და ნივთს კომპლექსურობას მატებს. მოგვიანებით ეს პროფილაქტიკის ხარჯს ზრდის, რაც კიდევ ერთ სისტემას უმატებს თვითმფრინავს, რომელიც შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს. ჩაფხუტის კამერები აუცილებელი კომპონენტია, რადგან F-35-ის პილოტი გაცილებით დაბლაზის, ვიდრე სხვა მოიერიშე თვითმფრინავებში. გოზიერი ამბობს, რომ ეს არასწორი დიზაინის ბრალია. გადასახადების გადამხდელებისთვის ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პილოტის კაბინის მხოლოდ ტექნოლოგიურ უზრუნველყოფაში კი არ ვიხდით ფულს, არამედ დაახლოებით $900 მილიონ იმაში, რომ პილოტს ასეთი დახვეწილი ჩაფხუტი ჰქონდეს. და ასევე იმის გამო, რომ ეს პრობლემა გადავლახოთ, რომლის გამოსწორებაც მარტივი საინჟინრო მეთოდით იქნებოდა შესაძლებელი. F-35-ის თვითმფრინავების სასიცოცხლო ვადა დაახლოებით 50 წელია. ამერიკის საჰაერო ძალებისთვის, საზღვაო ძალებისთვის და საზღვაო ქვეითებისთვის 2500 ასეთ თვითმფრინავს დაამზადებენ. რამდენიმე ასეული F-35 კი ამერიკის მოკავშირეებისთვის აშენდება. ზოგიერთი პარტნიორის პილოტები არიზონაში F-35-ზე უკვე გადიან წვრთნებს.